ჭყონდიდის ეპარქიაში უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის დაბადებიდან 90 და აღსაყდრებიდან 45 წლის საიუბილეო თარიღებისადმი მიძღვნილი ღონიძიებების ციკლი გაიხსნა. აღნიშნული ინიციატივის ფარგლებში პირველი შეხვედრა დიდი ქართველი ჰიმნოგრაფის იოანე მინჩხის შემოქმედებასთან მოღვაწეობას დაეთმო. ღონიძიებას მარტულში სოფელ ინჩხურში მდებარე წმინდა ამბროსი ხელაიას სახელობის სულიერებისა და კულტურის ცენტრმა უმასპინძა. დარბაზში შეკრებილებს სიტყვით მიმართა ჭყონდიდელმა მიტროპოლიტმა სტეფანემ და შეხვედრის მნიშვნელობაზე ისაუბრა. იოანე მინჩხისადმი მიძღვნილი სამეცნიერო ნაშრომი წარადგინა თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრის გამგემ, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორმა ლელა ხაჩიძემ. აღსანიშნავია, რომ სწორედ მისი ხელმძღვანელობით იქნა შედგენილი 1987 წელს იოანე მინჩხის პოეზიის შესახებ მონოგრაფია. ამასთანავე ახლახან გამოიცა წმინდა გიორგი მთაწმინდელის რედაქციის მარხვანი, რომელიც იოანე მინჩხის საგალობლებს აერთიანებს. ღონისძიების მონაწილეები იოანე მინჩხის ცხოვრებასა და მის დიდ ღვაწლზე საუბრობდნენ. ჭყონდიდის ეპარქიაში გამოითქვა სურვილი, რომ დიდი ქართველი ჰიმნოგრაფის კანონიზაციის საკითხი დადგეს. სოფელ ინჩხურში გამართულ ღონისძიებაზე კი წმინდა იოანე მინჩხის მიერ შექმნილი საგალობლები შესრულდა. დღეს ჩვენ პრაქტიკულად მივიწყებულ იოანე მინჩხს მივაგებ პატივს ჯერ ერთი ლამაზი სიტყვებით არ არის აუცილებელი უფრო ინფორმაციულად. და ამიტომ ვიფიქრეთ, რომ ქალბატონი ლელა მომძანებულიყო და ჩვენთვის ამის შესახებ, რაც მან გააკეთა ამ წლების მანძილზე, რომ მოგვითხროს. აქვე ჩვენ ვიფიქრეთ, რომ კარგი იქნებოდა, რომ ეს საგალობლები უბრალოდ თქვათ ლექსებისავით წაგვეკითხა, არამედ თვითონ საგალობლის ფორმით გაგვეხსენებინა და არის 4 გაცოცხლებული საგალობელი, რომელიც დღესდღეობით ჩვენ ასე იგი წარმოგვიდგეს აბაშის გალობელთა გუნდი და ანსამბლი ათინათი და ასე იგი ქალბატონი ნანა გოგოლაძე, რომელიც არის ანსამბლი ალონის წევრი და რომელმაც აი ამ ეს ითავა და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ამ საგალობლების მოსმენისა. იოანე მინჩხი ჯერ წმინდანი არ არის, კანონიზებული არ არის და დღეს ჩვენი დღე, ეს დღევანდელი დღე არის ერთი ნაბიჯი ამ გზაზე, რომ ესე იგი ჩვენ განვიხილოთ მისი ცხოვრება, მისი მოღვაწეობა, ყველაფერი, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით წმინდა სინოდმა იმსჯელოს და კანონიზაციის საკითხი გადაწყდეს. ესეც ერთ-ერთი, აი დღევანდელი დღის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ესე ნაწილი. დიდი ხნის წინათ, მეათე საუკუნის პირველ ნახევარში, სწორედ ამ ადგილებიდან, ჭყონდიდის, მარტვილის მიდამოებიდან, კერძოდ სოფელ ინჩხურიდან, სადაც ყოფნის პატივი გვაქვს ყველა ჩვენგანს, ამობრწყინდა ქართული კულტურის ერთ-ერთი მთავარი მშვენება, უდიდესი პოეტი იოანე მინჩხი. იოანე მინჩხის წარმომავლობას აი ამ სოფლიდან ადასტურებს თვით მისი სახელწოდება. უამრავ ქართულ ხელნაწერში, რომლებიც გადაწერილი და შედგენილია საუკუნეების მანძილზე, მინჩხის საგალობლებს ახლავს მითითება ავტორზე: მინჩხი, ანუ მინჩხური. ძველ ქართულ ენაში მოგეხსენებათ, თავსართი მანი მ აწარმოებდა წარმომავლობას. ასე მაგალითად, დღეს რომ ეგვიპტელს ვამბობ, ძველი ქართველი იტყოდა მეგვიპტელი. ასე რომ მინჩხური პირდაპირ მიანიშნებს ავტორის წარმომავლობაზე. იოანე მინჩხმა დავიტოვა უდიდესი მემკვიდრეობა, 120-მდე საგალობელი, რომლებიც ქრისტიანული პოეზიის შედევრებს წარმოადგენს. მისმა შემოქმედებამ დიდი გავლენა იქონია მთელი შემდგომ დროინდელი ქართული პოეზიის განვითარებაზე. იოანე მინჩხის საგალობლები არის წყარო
მიქაელ მოდრეკილისთვის, მეათე საუკუნის მეორე ძალიან დიდი ავტორისთვის, დავით აღმაშენებლისთვის, დემეტრე მეფისთვის, ნიკოლოს ბარათაშვილისთვის და როგორც გაირკვა, ის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წყაროა შოთა რუსთაველის ვეფხის ტყაოსნისთვის. დღეს ჩვენს მუნიციპალიტეტში, სოფელ ინჩხურში მოეწყო იოანე მინჩხისადმი მიძღვნილი ღონისძიება. იოანე მინჩხი გახლდათ მარტვილიდან, კონკრეტულად კერძოდ სოფელ ინჩხურიდან. ჩვენთვის საამაყოა ნამდვილად თითოეული მარტვილელისთვის, რომ ყავდა ასეთი ჰიმნოგრაფი, როგორიც იყო იოანე მინჩხი, რომელსაც უკავშირდება ძალიან ბევრი საგალობელი და დღეს უკვე მოძიებულია და წამოწეულია წინაპლანზე მისი ნამუშევრები, მისი ნაშრომები. ისეთი ადამიანის, როგორიც იოანე მინჩხი იყო, რომელიც არ იყო ისე გაშღერებული, როგორადაც მის პიროვნებას, მის ღვაწლს შეეფერება, და ეს დღევანდელი დღე მისი დაფასების დღეა, ხელმეორედ გაცოცხლების დღეა და ამიტომ ჩვენ ინჩხურელები, ბედნიერები, გახარებულები ვართ. მით უფრო მე როგორც სკოლის დირექტორი, იმიტომ რომ ნამდვილად შემიძლია თამამად განვაცხადო, რომ სწორედ ჩემი ინიციატივა იყო, რომ სკოლას ქონოდა, შერქმეოდა იოანე მინჩხის სახელწოდება. ჭყონდიდელმა მიტროპოლიტმა სტეფანემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისადმი მიძღვნილი ღონისძიებების ციკლი გახსნილად გამოაცხადა და დაინტერესებულ პირებს მონაწილეობისკენ მოუწოდა. მიულოცოთ ჩვენ პატრიარქს ეს დღე და აქედან ჩვენ ვიწყებთ აი ამ მთელი წლის განმავლობაში. მე მოუწოდებ სკოლებს, მოუწოდებ ყველა იმ კულტურის მუშაკს, ვისაც რამე შეუძლია ჩართოს და რა თქმა უნდა მეცნიერებს და იმ ხალხს, ვისაც მათ შეუძლია რამე თქვა ლიტერატურებს და პოეტებს, ყველას, ვისაც უნდა გამოხატოს თავის დამოკიდებულება წლის განმავლობაში, შეიძლება რომ დაიგეგმოს ისა, რომ აი რაღაც ამ წლის განმავლობაში ჩვენ მთელი რიგი ღონისძიებები ჩავატარებთ. ღონისძიების დასასრულს სოფელ ინჩხურის იოანე მინჩხის სახელობის საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ქართული სიმღერები და ცეკვები წარმოადგინეს.